იცოდი რომ დაავადებების 90%-ს იწვევს ცხოვრების სტილი და არა გენეტიკა. თუ შენი ბებო ან პაპა სიმსივნით დაიღუპა, ეს იმას არნიშნავს, რომ შენც იგივე დაგემართება. თუ შენს რომელიმე მშობელს დიაბეტი აქვს, ეს იმას არნიშნავს, რომ შენც დაგემართება. ეს ყველაფერი დამოკიდებულია შენს ყოველდღიურ ფიქრებზე, ჩვევებზე, იმაზე თუ რას ჭამ და რამდენად აქტიური ხარ დღის მანძილზე. და აქედან მხოლოდ 10% არის დამოკიდებული შენს გენეტიკაზე. ყველანაირ არჩევანს აქვს მნიშვნელობა. მიიღე მთლიანი და ცოცხალი საკვები. იმოძრავე ყოველდღიურად, იმისათვის რომ გახდე უფრო ძლიერი და ჯანმრთელი. უპირატესობა მიანიჭე დასვენებას, ისწავლე სტრესის მართვა და შექმენი ისეთი გარემო, რაც ხელს შეუწყობს შენს კეთილდღეობას. შენი ცხოვრების სტილი არის საუკეთესო რამ იმისათვის, რომ მოახდინო დაავადებების პრევენცია და გაიხანგრძლივო სიცოცხლე. ამიტომ აირჩიე გონივრულად. თუ გინდა დაიკლო წონაში ჯანსაღად და ზაფხულს შეხვდე შენთვის სასურველ ფორმაში, პირველადი 15 წუთიანი კონსულტაციისთვის დაწერე კომენტარებში სიტყვა გასაუბრება.